Bizine Ivanishvili Amerikis Შეერთებული შტატების ელჩს არჩევნების შემდეგ შეხვდება ივანიშვილმა განმარტა თუ რატომ ამბობდა უარს ელჩთან შეხვედრაზე. მისი განცხადებით პირად პრობლემას ქვეყნის ინტერესის საპირწონედ არასდროს დააყენებს. Როდესაც ომი დაიწყო, ზუსტად 2 კვირაში ყველანაირი აქტივით უკერა მიიღო ჩემს საზოგადოებაში, ყველაფერი დააყადა. ეს მატრიცში ხელოვნების ნიმუშები, ვერტფრენი მქონდა შეძენილი, ისიც რამდენიმე თვე ვერ წამოვიყვანე გერმანიიდან. თელზად ნახების შემდეგ მე მივიღე ჩემს რესურსებზე და დავიბრუნე. ეს მეორე ბანკში და არა კრედიტში, რაც იყო შვეიცარიის, აღვადგინე ესე ვთქვათ, და დღესაც მაქვს ჩემს რესურსებზე. ამ დროს კორელაციაში იყო განცხადებები დასავლეთიდან, რომ ივანიშვილი უნდა დავასანქციროთ. მეოთხეთ უკვე სასირცხლო გადაწყვეტილება ევროპარლამენტის. მე შეხვედრებზე წინააღმდეგი კი არ ეყავი, არც ადრე და არც დღეს, მაგას როგორ ვიკადრებ, ეს ელემენტარული უზრდელობა. მე განუმარტავდი, რომ ჩემთან შეხვედრას არავითარი აზრი არ იქნება, კონტროდუქტიული იქნება. რამე თუ ვერც ერთ გადაწყვეტილებას მე ვერ მივიღებ მონაწილეობას. სასარგებლო რომ იყოს საქართველოსთვისაც, ევროპისთვისაც და ამერიკისთვისაც, მე მაინც ვიქნები კონტროდუქტიული, რამე თუ მე მაქვს კომპლექსი, რომ მე ამას ვაკეთებ იმპულს ბულისთვის, რომელიც ხელოვნურად არის დაბლოკილი. ხელოვნური სანქციები რომ მომიხსნას, მე ეს კომპლექსი და რეალურად გამოჩნია. ყველაც ეს ადამიანს უნდა კონდეს, ჩემი გადმოსახედიდან ეს რომ ბულს გიჩერებენ და ამ დროს გეძახიან, მოდი მოვილაპარაკოთ. Холод ამ მიზეზით რამდენიმე გზით განვარტებით ვეუბნებოდი ამერიკის ელჩს, წერდი ამას, ეს ნაწერები მე მაქვს. Მქონდა იმის კომპლექსი და გამაჩნია დღესაც, რომ ქვეყნის საზიანოდ მე პირადული ინტერესების გულისთვის რამე არ გავაკეთე. მე ვფიქრობ, რომ ყველაფრის პრობლემა და მიზეზი არის ომი. ამან გაანძაფრა ყველანაირი ურთიერთობები და შეცვალა ზოგჯერ თავდაყირაც კი დააყენა, ისაც ჰქონდა, ჩვენ არ ქონია მომდე პრობლემები. როდესაც სინგაპურში სასამართლო მოვიგეთ და თქვა ამის ასრულებას ხელი აღარ შეუშველა გრეიცისმა და ეს დასრულდა, მე მყისიერად წინაკვირაში უკვე დავურიგე ამერიკის ელჩს, ჰქონდა კომუნიკაცია და ვთხოვე შეხვედრა. და ვთქვი, რომ ის მიზეზები რაც იყო რეალურად თავისით გადაწყდა, შესაბამისად ჩემგან პრობლემა აღარ არის და მე ვზათავარ შესახვედრად. იქედანაც რეაქცია იყო ძალიან ჯანმრთელი. Ძალიან ჯანსაღი, რომ იქედანაც სურვილი არსებობს ამის და ჩვენ არჩევნების შემდგომ ვაპირებთ შეხვედრას. ყველაფერი უნდა განვიხილოთ დინამიკაში. იმედი მაქვს, რომ მოლაპარაკების პროცესში და არჩევნები ამერიკაშიც დასასრულებელია, ევროპაშიც ახლა დასრულდა და ლაგდება, ბოლომდე არ დალაგებულა კიდევ ბიუროკრატია. იმედია, რომ თანხმედრაში იქნება ომის დასრულება და ომის დასრულების შემდგომ სიტუაცია, მე მგონი, დაუბრუნდება პირვანდელ